არ იყოს ცუდ ხასიათზეა. კამ და ვანიკომ გადაწყვიტეს თავად მოეძებნათ ისეთი მონაწილე, ვინც სცენაზე განსაკუთრებულ ხალის შემოიტანა. ნახოთ, ლუკა ყარმაზანაშვილი თუ მოახერხებს ამას. რაკია? ლუკა. ესეთი პატარა ხარ, აქ ჩვენთან მოხვედი და რა უნდა გააკეთო? ვიჭყანების. აბა დაგვეჭყანო. აბა მე, შეგა? როცა გავიგენი პირველი იწყება და მოდი და ერთი სურპრიზი მაქვს, რომელიც რეჟისორს უნდა ვაჩვენო. წამოდი შენ სამ ადამიანს რო დაეჭყანო, შეგიძლია? სამ ყველაზე სერიოზულ ადამიანს წამოდი, ჟიურის დაეჭყანე. გამარჯობა. გამარჯობთ. რა ქვია? ლუკა. ლუკა. რამდენი წლის ხარ ლუკა? 11-ის. და რას წარმოგვიდგენ? მე ბევრი ამას ვაკეთებ. მიდი აბა. ძალიან მაგარი ბავშვი ხარ, ძალიან მაგარი. ნუ მე თავიდან რომ დაიწყე შესრულება, ნუ რაღაცა მეგონა რომ რაღაცას დამთავრდებოდა, მაგრამ რაღაც ისე განვითარდა რომ ნუ ესეთი უცნაური ნომერი მე არ მინახავს. მადლობა. სტოპო, მოგეწონა? მომეწონა კი არა გავაცდინანდელად, იმიტომ რომ ნომერში იყო ძალიან კარგი გადასვლები და განვითარება, ბოლომ საერთოდ, ნუ აი, რა ვიცი, დაგლიჯა. შეოფასოთ. კი თუ არა სოფო? 100%-ით კი. ეს არის ყველაზე დიდი კი, რომელიც ამ პროექტში მithავს. ყველაზე დიდი კი. მოდი მე ესე მარტივად არ ვიტყვი კი, საერთოდ დარბაზს თხოვ. აბა. თქვენ გაქვთ სამი კი გადასული ხართ შემდეგ თუ ყოჩა. გაიქეთ. ნახავთ წარმატებებში. ლუკამ ნამდვილად შეძლო ჟიურის გამხიარულება და მეორე ტურშიც გადავიდა. რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ ორი ვანოს შერკინება ნიჭიერის სცენაზე. სახიფალტო და ექსტრემალური სპორტი. რატომ აიგრძალა პარკური ნიჭიერში? დღევანდელი კასტინგის აღმოჩენა პროფესიონალი აკრობატების ტრიუმფის სცენაზე.